მოგესალმებით. აი ამ ვიდეო გაკვეთილში ჩვენ ვისაუბრებთ გრაფიკული რედაქტორის Paint-ის შესახებ. მის გამოყენებას გრაფიკული რედაქტორი Paint-ი შედის Windows-ის სტანდარტულ პაკეტში. მისი გახსნა ჩვენ შეგვიძლია ბრძანებებით: Start, All Programs, Accessories, Paint. და გამოვა Paint-ის ინტერფეისი. Programa Paint-ი არის გრაფიკული რედაქტორი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ და დავამუშავოთ ნახატები. მის ინტერფეისი შედგება სათაურის ზოლის, მენიუს ზოლის, ინსტრუმენტების პანელის, სამუშაო არისა და სტატისტიკის ზოლისაგან. სათაურის ზოლში მოთავსებულია პროგრამის დასახელება და თვითონ პროგრამის სახელწოდება. ხოლო მარჯვნივ გვაქვს Windows-ის ფანჯრის სტანდარტული ღილაკები: მინიმიზაცია, საწყისი ზომის აღდგენა და დახურვის ღილაკი. მენიუს ზოლში გვაქვს Home და View პუნქტები. ინსტრუმენტების ზოლში კი აი ეს სხვადასხვა ინსტრუმენტები სამუშაოდ, ფერები და ასე შემდეგ. ხოლო ძირითად სამუშაო არეში შეგვიძლია შევქმნათ ნახატი და დავამუშაოთ ის. მაშინ ასე დავიწყოთ ინსტრუმენტების შესწავლა. პირველი გვაქვს ფანქარი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია გავავლოთ ჩვენთვის სასურველი ხაზი. ვამოძრავებთ მაუსს მარცხენა ღილაკზე თითის აუღებლად. რამე მართულებითაც გავამოძრავებთ, ისეთ ნახას დაგვიხატავს ჩვენი ფანქარი. შეგვიძლია ასევე size აქ ავირჩიოთ ზომები და იმ ზომის ხაზს გაგვიკეთებს. მაგალითად, აი ასე. შემდეგი არის ფერის ჩასხმა, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია ჩავასხათ გარკვეული ფიგურაში ან მთლიანად ფურცელზე ფერი. ამ შემთხვევაში მე ფიგურა არ მაქვს დახატული და ჩავასხამ მაგალითად აი ასეთ ფერს მთლიან ფურცელზე. თუ კი დავხატავთ ფიგურას, მაგალითად დავხატოთ მართკუთხედი, შავი, ავირჩიოთ ფერის ჩასხმას და გარკვეულ ფერს მართკუთხედში დაწკაპუნების შემდეგ ფერი აისახება უშუალოდ ფიგურაში. როდესაც გვინდა წავშალოთ ჩვენი ნახატის ნაწილი ან მთლიანი ნახატი, ამისათვის ავირჩიოთ Select, მოვნიშნავთ იმ ნაწილს, რისი წაშლაც გვინდა. ამ შემთხვევაში მე მოვნიშნავ მას მთლიანად კლავიატურიდან Delete და წაიშლება ჩვენი ნახატი ან მისი ნაწილი, რომელიც იქნება მონიშნული. შემდეგ გვაქვს ტექსტი. მასზე დაწკაპუნებით ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ ნებისმიერი ტექსტი ჩვენ სახატავ რედაქტორში. ვირჩიოთ ენას, ის შეგვიძლია გავადიდოთ ან დავაპატარაოთ. ტექსტის წერვისთვის შეგვიძლია ვისარგებლოთ შრიფტების ზომებით, გამოქება და ახრა ხაზგასმა, ასევე ფერებით. ავირჩიოთ სასურველ ფერს და დავწეროთ სასურველ ტექსტს. როგორც ხედავ, ტექსტი დაიწერა. შეგვიძლია ჩვენ ტექსტის გააზრდა, ასევე შემცირება მისი ზომების. როდესაც ტექსტზე დავაწყაპებთ, ჩვენს მენიუს ზოლში გაჩნდება ახალი ქვემენიუ ტექსტის, რომელსაც ვიყენებთ მხოლოდ დაწერილ ტექსტზე სამუშაოდ. ვშალოთ ჩვენს ნახატზე, სახატავ ფურცელზე ნებისმიერი რამ. ყურადღება მივაქციოთ ფერ 2-ს. თუ კი ფერ 2-ში გვაქვს თეთრის გარდა სხვა ფერი, მაშინ საშლელი წაშლის ნაცვლად დახატავს იმ ფერზე, რა ფერიც იქნება ფერ 2-ში. ამიტომ
Ashley's dress over to his work suit, rather pair or say, he was tetry. Mas, I'll sleep to tread. Shemdeg instrument igwaks, pipetti. Pipetti sashuale between Shaguzlia. Mownish not peri, tashemdeg I imperi tauhatta. Amistris, mividan sasrul perze, chance pipets, tawats capet. Da is aigeus persiketan. Amisatvis me shemovitan chuens grafikul redaktorshi raime surats. Patskaponevt paintis tsiritat khilakse da viqenevt khilaks ofen. Ak virchev sasurvels hierarkiashi adgil sadats shemdeg surats. Avirchev ert-ert surats. What's going on with the galaxy? Oh, fan. The guy's name is Johnny Surati. I'm going to go to the library. I'm going to go to the library. I'm going to go to the library. Swapperi, that I'll have to lie in pairs. I yes, Aris, 20 pairs, be better. Scamokan, send the books. Lupa, from the social touch, when she would like our didot, 20 nahat. Massa, that's couple of it. Holo, 20 Samushao Aris, cremot quarks, motouse good. So maybe. Saidan, a chemizilla me. Shevam ciro an cavadito, cheni purzli somo. Modi, ashalutayes. Surati, amistus memas monishnav. An clavaturidan control a ta hilaki tilit. Ta taishleba surati. خلا گام رو کنند چونی شنده که خلاصه تو میشه تو یه پونچی پونچی سواد سخو واریانتی شم تواصل تو چون پینتی پروگرام مقالیت هات پرولیا سعی استی شنده گی باب سواد سخو واریانتی بی از خور استوکن تیتون میخواد بید ماتیوریس چون شگفت دیار آورچیت سوستاتی سهی پنجی لگوریت چون چیفت دم همیشه دیگوکس چون پیگوره بی همون سرچاله بیت شگفت دیار کاویت خازی آواکه توت تسرتی ری آرتکوت خدی تا سه شنده اوند تو کی کاموی اند مگر تات تسرتی ری است خاطر بساز Shift клавиатуразе машиниста ხადავს წრეს. Аналогиურად შეგვიძლია დავხატოთ квадрат. Ან მომრგვალებულ კუთხეებიანი მართკუთხედი. Აქვს ასევე სხვადასხვა ფიგურები. Უფრო მეტი ფიგურები სასარჩევად ჩვენ ერთჩეთ. Аяк, ам хилакс, мор, უფრო მეტი. Და გაიხსნება. Ինչ է շապ պեվրի առապելի առավող սորը խոլոտորի պիվուրը արիս Հուտլային մոնախասի չույն շեգությլի ավեղոտ իսև չույնի պերևի ուկացրավատ չույնի պունջիս ամոսախուլ է վեպի մոնախասի դա միրձետ մանս իսե թիվը մոնախ Արիսոմ, ոմլի սաշվալևիտատ չյն շեգույցլի է մույցետ, չյն նախած սասուրվելի սոմը, ոգն դավուցիլ է բլատ իսունդայի ոս մոնիշտուրը։ Կալար էրդի արիս պերի, ոմլի սացուղենև ծիրիտատ խատույստույս,
გვაქვს წვანი. აღვიჩიოთ ფერის ჩასხმა. ამ შემთხვევაში თუ კი დავაწყებთ თაგვის მარცხენა ღილაკს, საგუთეს ჩვენ პირველ ფერს, ხოლო მარჯვენა ღილაკის დაწყებონების შემთხვევაში აერჩევს მეორე ფერს. ანალოგიურად ხდება მთლიან ფურცელს. მარცხენა ღილაკი, მარჯვენა ღილაკი. შეგვიძლია ჩვენი ამუშევრის უკან დაბრუნება ანდუ ღილაკი თან კლავიატურიდან კონტროლ სერტ. ასევე შეგვიძლია წინ გაუქმებული მოქმედების აღდგენა რედუ. ფერები ჩვენ შეგვიძლია სასრულ ფერები გამოვიყენოთ ჩვენი საჭიროების შესაბამისად. ან ავირჩიოთ გავხსნათ სხვა ფერი და მოვნიშნოთ ის ხელით, როგორც ჩვენ გვჭირდება. ალბათ აი ასეთი. ხოლო აი ამ პატარა სამკუთხედის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია მას ის გავამოქოთ ან გავხადოთ უფრო ღია. რა თქმა უნდა, ღილაკ ოკეი ისე დაწკაბუნებით ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ ჩვენი არჩევანი. ჩვენი ნახატი შევბრუნებ. მაგალითად შევბრუნოთ ის მარჯვნივ. ის გადატრიალდება ნახაზი. თუ კი ამ შემთხვევაში მარცხნივ შევბრუნებას დავაჭერთ, ისევ გასწორდება. ან შეგვიძლია შევბრუნოთ ის 180 გრადუსით. ისევ მასზე დაწგაბუნებით გასწორდება. ან შეგვიძლია ის შევბრუნოთ ვერტიკალურად ან ჰორიზონტალურად. აი ასეთნაირად. ასე ჩვენ შეგვიძლია მომნიშნოთ ჩვენი ნახატის სასურველი ფრაგმენტი და ის ჩამოვჭრათ თლიან ფურცელს და დაგვრჩება მხოლოდ მონიშნული ნაწილი. ნახატის შენახვა. ამისათვის ჩვენ ვიყენებთ ის სათაურის ზურგზე მოთავსებულ ღილაკ save ან მენიუდან save და save as. იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას უკვე შენახულ ფაილზე და გვსურს მის შენახვა ახალი სახელით. ეს ვირჩევთ სასურველ ადგილს, სახელს, ტიპს და save. შევინახოთ ის სამუშაო მაგიდაზე და ვაწყებებთ ღილაკ save. როგორც ხედავთ, ნახატი შეინახა. დღევანდელი ვიდეო გაკეთებისთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.